ეხლა რა ქვია გუნდებს? ჩვენ? ბიჭო, ჩვენ თუ რომელიმე სხვა გუნდის სახელი გაიტანე. არა, თქვენ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გრაფიკული სახელი კი არა გვაქვს. აბა? გვაქვს აუდიო-ვიზუალური სახელი. ანუ ეს არის ჩვენი სახელი. გუნდის სახელი. ოფიციანტ. ანუ ესეთ სიზარმაცე ფიქრში ვერ დაწერ, ხელს ვერ დაწერ. და ამას რა ქვია ისე? რა? რა ქვია სახელი ამას? შენ უნდა იცოდე ეგ და. ხო, საშენო, შენ ოპა. შენ ხარ ეს კაცი. ხო და რა ქვია? ოპა, ოპა, ოპა. არა, რატო ჯიგოც არის? ჯიგო! მაგიტო კაცური კაცი. ვიზუალური მაგიტო რომ ის არა აქ. მართლა იქნება რაღაც სახელი. რაღაც სახელი სახელი რა ქვია? აი ეს გააკეთა. ხო და არ ვიცი, არ ვიცი. ეგ განზომილება არა აქ სახელის, ეგ განზომილება, რომ სახელწოდება არა აქვს. ორ სიბრტყეში არის მართლა. რამე უნდა მოუფიქროთ. ხო, კარგი. და თქვენი გუნდის სახელი? ჩვენი არის ქუთაისი ხონის Dream Team-ი. რა არ მოგწონთ? არაფერი, ქუთაისი ხონის Dream Team. კი, ქუთაისიდან და ხონიდან ამაზე კაი გუნდს ვერავინ ვერ ჩამოიყვანდა. მეც ესეთი ეჭვი მაქვს. არ ვიცი, შეიძლება არიან ხონში ჩემზე უკეთესები. აჰა, დაგვერქვათ ჩვენც ქუთაისი თბილისი Dream Team-ი. მოიფიქრე. რა, შეგშურდა აი? არა ეს მაინც რაღაცნაირად ამას ჯობია, იმიტომ რომ თქვენ რა ქენით? ხო. კაი სახელი. მაგას დაგვერქვენ ე. რა კი, მაინც მე უნდა ვაკეთო და ვიძახო და. არა, არა, კაი სახელია. ნუ ხარ ძველმოდური კაცი დათა. ვის ეუნება, ნახე, ნუ ხარ ძველმოდურიო. წინ იყურე. ესე მორჩა ეს ისინი რა, სახელები და რა. იუვენტუსი ინოვაციური სახელები. ზიური და ესეთი სახელები მორჩა. წინ არის ექსპერიმენტული სახელი. კარგი. კარგია. მაგრა დააჯერა.